Eronuli Bankis prezidentis movaleobas Natia Turnavashi asrulebs. Ახლა უკვე პირველი ვიცე-პრეზიდენტის Turnavas კანდიდატურა ცენტრალური ბანკის საბჭოს 7 წევრიდან 5-მა დაუჭირა მხარი, ორმა კი თავი შეიკავა. Ახალ თანამდებობას ეროვნული ბანკის შესახებ კანონში ცვლილებები ითვალისწინებს, რომელიც ძალაში პარლამენტის მიერ პრეზიდენტის ვეტოს დაძლევის შემდეგ შევიდა. Ეროვნული ბანკის ახლად არჩეული პირველი ვიცე-პრეზიდენტისა და შესაბამისად პრეზიდენტის მოვალეობის შემსრულებლის დანიშნვას უმაღლესი საკანონმდებლო ორგანოს წარმომადგენლები აფასებენ. Ეს ხო თვითონ საეჭვოა, რომ მთავრობა ამდენად დაინტერესებულია იმაში, რომ ფიზიკურად ჩაერიოს ვითომ წყალებში დამოუკიდებელი ინსტიტუტის მენეჯმენტში და დანიშნოს იქ კონკრეტულად მისთვის ყველაზე სასურველი ან სანდო კანდიდატურა. Ну, ჩვენ ესე ვაფასებთ, რომ ამისთვის არაფერი საერთო არ აქვს არც დამოუკიდებელ ინსტიტუტთან. Ის ინფლაცია, რომელსაც მე თქვენს კითხვებს დასვავთ, გამოწეულია იმით, რომ ეს ინსტიტუტი არის სრულიად ჩაკეტილი და არის აბსოლუტურად არანგარიშვალდებული. Საერთოდ არავისთან ანგარიშვალდებული არ არის, გარდა არაფორმალური მართლობისა, რომელიც კონკრეტულად ამ ინსტიტუტის მაგალითზე არის ძალიან ცხადი. Ამ შემთხვევაში უკვე არის სრული მკაფიობა თუ რა პროცედურით ხდება უფლებამოსილების შემსრულებლის განსაზღვრა, აქამდე მინდო ბილი იყო სრულად ეროვნული ბანკის შიდა უცხებრივ გადაწყვეტილებაზე, რაც რა თქმა უნდა იმ როლის გათვალისწინებით, რომელიც ეროვნულ ბანკს აქვს ჩვენს ფინანსურ სისტემაში, იყო დაუშვებელი. ამიტომ პარლამენტმა ის ხარვეზე გამოასწორა, გუშინ თავად ეროვნული ბანკის საბჭომ, ხომ თავად ეროვნული ბანკის საბჭომ მიიღო გადაწყვეტილება უკვე იმის განსასაზღვრად, თუ ვინ იქნებოდა პირველი ვიცე-პრეზიდენტი. ამაში ეროვნული ბანკი არის სრულიად დამოუკიდებელი და ავტონომიური.